მესამბები ჩვენს პირველ სტუმარს მაკა ბოჭორიშვილს მოგესალმებით ქალბატონო მაკა გმადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის ხარია მოგესალმებით დე ცხადია ევროპარლამენტის არჩევნებზე და ევროპაში მიმდინარე პროცესებზე საუბრით უნდა დავიწყოთ ჩვენი ჩართვა დასრულდა ევროპარლამენტის არჩევნები დღევანდელი შეგრძნებიდან გამომდინარე არ გულისხმობ მხოლოდ ესე ვთქვათ მანდატების გადანაწილებას ევროპარლამენტში და კონკრეტულ შედეგს ევროპარლამენტში არამედ კონკრეტულ ქვეყანაში მიმდინარე პროცესებიდან გამომდინარე ერთ ასე ზოგად კითხვას დავსვამ დასაწყისისთვის როგორი არის ევროპა დღეს შეიცვალა თუ არა ის არჩევნების დღიდან ანუ 4 დღის წინ დაიწყო არჩევნები და რა შეიძლება ეწოდოს დღევანდელ ევროპულ განწყობას მოგესალმებით თეა კიდევ ერთხელ მივესალმები ჩვენს მაყურებელს ნამდვილად ყურადღების ცენტრშია ევროპა ევროპული არჩევნები და ძალიან ბევრნაირი ინფორმაცია ვრცელდება თუ რა გავლენა შეიძლება მოახდინოს ევროპულ პოლიტიკაზე სხვადასხვა მიმართულებით იმ შედეგებმა რაც ევროპულმა ამომრჩეველმა ასე ვთქვათ შესთავაზა თანამედროვე მსოფლიოს საყურადღებო ტენდენციები გამოიკვეთა ნამდვილად ეს თუმცა არ იყო ეს გასაკვირი, მოსალოდნელი იყო გარკვეულწილად, რომ მთელ რიგ ქვეყნებში პოპულარობა იზრდებოდა იმ პარტიების, რომლებიც არ არიან ხელისუფლებაში და გარკვეულწილად უკმაყოფილება სწორედ ხელისუფლებაში მყოფი პარტიების მიმართ იზრდებოდა კონკრეტულ ქვეყნებში და ჩვენ ნახეთ ის შედეგები, რაც უკვე ეროვნულ დონეზე გამოიწვია ევროპარლამენტის არჩევნებმა, ევროპულმა არჩევნებმა საფრანგეთში დაინიშნა ვადამდელი არჩევნები და ვხედავთ ასევე საკმაოდ მზარდ მემარჯვენე ტენდენციებს გერმანიაში. შეუძლებელია ამ ტენდენციებმა, შეუძლებელია ეს ტენდენციები დავტოვოთ უყურადღებოდ და შეუძლებელია ამას გარკვეული გავლენა არ ქონდეს ევროკავშირის მასშტაბით პოლიტიკის ჩამოყალიბებაზე. კი ნამდვილად ევროპის სახალხო პარტია, რომელიც ასევე მემარჯვენე ოჯახიდან არის ასე ვთქვათ და ოჯახია ძირითადად რჩება და დარჩება ევროპარლამენტის ყველაზე დიდ პოლიტიკურ ჯგუფად ის 25% მან მოიპოვა 25% ევროპარლამენტის მანდატების ეყოლება დაახლოებით საკმაოდ ესე დიდი რაოდენობა ხო 185 თუმცა ამ ციფრებზე ახლა ამ ეტაპზე საუბარი ცოტა ნაადრევია იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი გვაქვს წინ თუ დააკვირდებით საკმაოდ დიდი რაოდენობა არის ახალი პოლიტიკური პარტიების ისეთი პოლიტიკური პარტიების რომელთაც არ აქვთ საერთოდ განსაზღვრული პოლიტიკური ოჯახი ამ ეტაპზე და არავინ იცის როგორ გადანაწილდებიან და საერთოდ გადანაწილდებიან თუ არა ისინი პოლიტიკურ ოჯახებში შესაძლებელია და მათი პოლიტიკური ალიანსი აუცილებელი იქნება თუნდაც დღევანდელ ევროპულ პარლამენტში თუნდაც იპიპისთვის ან სოციალ-დემოკრატებისთვის რა თქმა უნდა, დღეს უკვე ისეთი სურათი დაიხატა, რომ პოლიტიკური ალიანსების გარეშე უმრავლესობის ჩამოყალიბება შეუძლებელია. კი აქვს ევროპის სახალხო პარტიას უმრავლესი მანდატები, სხვებთან შედარებით ყველაზე მეტი მანდატი. თუმცა ეს არ არის საკმარისი მანდატები იმისა, რომ პოლიტიკის გადაწყვეტილებები მიიღოს ისე, რომ კოალიციები არ შექმნას. ახლა არის საკითხები, ვიცით, რომ ევროპის სახალხო პარტია კოალიციაში იქნება თქვათ თუნდაც სოციალისტურ ოჯახთან, როდესაც ეს საჭირო ამას მოითხოვს, ასე თქვათ, საჭიროება, თუმცა მათ აუცილებლად დაჭირდებათ თანამშრომლობა სხვა პოლიტიკურ ძალებთან და მნიშვნელოვანი იქნება თუ როგორი იქნება ძალთა ბალანსი უკვე იმ პოლიტიკურ ოჯახებში, რომლებიც წინ წამოიწევენ. თუ შეხედავთ ლიბერალური პოლიტიკურ ოჯახს, ყველაზე მეტი ხმა დააკლდა, რეალურად ეს იყო საფრანგეთის არჩევნები, საფრანგეთის გავლენა ევროპარლამენტში შედეგების, რომელიც საფრანგეთმა აჩვენა და რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი იქნება როგორ ჩამოყალიბდება კონსერვატიული ოჯახი, იმიტომ რომ ძალიან ცოტა ხმა აშორებთ ლიბერალებს და კონსერვატორებს დღეს იმისათვის, რომ თქვათ მესამე პოლიტიკური ძალა იყვნენ ევროპარლამენტში. ასე რომ ის პროცესები, რომელიც ამ არჩევნების შემდგომ ახლა ევროპარლამენტში პოლიტიკური ოჯახების პოლიტიკური
ჯგუფების ჩამოყალიბებისთვის წარიმართება ძალიან მნიშვნელოვანი იქნება და არ არის გამორიცხული, რომ გარკვეული ცვლილებები ვიხილოთ, თუნდაც რაოდენობებში სხვადასხვა გვარად გადაჯგუფთეს პოლიტიკური ძალები. Ну, ბევრი ითქვა და მნიშვნელოვანია იტალიის, ანუ იტალიის მართველი პარტიის და პრემიერ-მინისტრის პოზიციონირება მნიშვნელოვანი იქნება ძალიან, რა თქმა უნდა, საფრანგეთის ლეპენის პარტიის პოზიციონირება ევროპარლამენტში და გერმანიის, თუმცა მოახერხებენ თუ არა, თქვა ეს მემარჯვენე ძალები გარკვეულწილად შექმნან კოალიცია, ერთი ოჯახი და ითანამშრომლონ მომდევნო ევროპა მომავალ ევროპარლამენტში, რა თქმა უნდა, ამაზე იქნება დიდწილად დამოკიდებული თუ როგორი იქნება პოლიტიკის ფორმირების პროცესი შემდგომი წლების განმავლობაში. ბატონო, ეს ევროპარლამენტს რაც შეეხება, მაგრამ მოდით ახლა ევრონულ დონეზე მიღებულ შედეგებს შევეხოთ. აი, მაინც რამ შეცვალა წამყვან ქვეყნებში მოსახლეობის განწყობები მართველი პარტიების მიმართ, განსაკუთრებით აქ ალბათ საყურადღებოა საფრანგეთი, გერმანია. სამართლიანობისთვის და ობიექტურობისთვის უნდა ითქვას, რომ სხვა ქვეყნების პოლიტიკის კრიტიკაში ისინი მათი ლიდერები საკმაოდ თამამები არიან, მათ შორის საქართველოსთან დაკავშირებით. აი, მაინც რა არის მთავარი, ესე ვთქვათ, რის გამო შეიცვალა მოსახლეობის განწყობა მართველი ელიტების მისამართით? ხო, ძალიან მოულოდნელი ესეც არისო, იმიტომ რომ ბოლო პერიოდში ძალიან ხშირად მესმოდა და ისმის ასეთი პოზიციები, რომ მართველი ელიტები გარკვეულწილად შორდებიან ხალხს და ხალხის პოზიციებს, ის რაც მოსახლეობის უმრავლესობაში არის და ეს რა თქმა უნდა მზარდია ეს ტენდენცია, მაშინ როდესაც მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები მიიღება, მაშინ როდესაც მნიშვნელოვანი პროცესები მიმდინარეობს და ჩვენ ხედავთ, რომ ევროპა დიდწილად ჩართულია და დაკავებული არიან ეს ხელისუფლებები საგარეო საკითხებით და შეიძლება ითქვას, რომ ნაკლები ყურადღება ექცევა ეროვნულ დონეზე მიმდინარე პროცესებს და რა თქმა უნდა ამას გავლენები. კი, და სხვათა შორის ითქვა ერთ-ერთმა ყოფილმა უკვე ევროპარლამენტარმა, თქვა და გარკვეულწილად აღიარა ის შეცდომები, რაც მოსდის ევროპელ პოლიტიკოსებს. Тех Виола фон Крамос გულისხმობ, როდესაც მან აღნიშნა და ესეთი ტენდენციაა, რომ როდესაც რაღაც არ არის ისე, ყველაფერი დააბრალონ რუსეთს. რა თქმა უნდა, აქ არის მომენტები, როდესაც უფრო მეტად უნდა იყოს კომუნიკაცია ზუსტად მოსახლეობასთან, ხალხთან, ამომრჩეველთან და არ შეიძლება, რომ ის განწყობები, რა განწყობებიც ევროპაში არის სხვადასხვა საკითხთან მიმართებაში, ყველაფერი დააბრალდეს, თქვათ, რუსეთს. მე არ ვამბობ, რომ იქ არ არის გავლენები, მაგრამ რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი არის, რომ სწორად იყოს შეფასებული ყველა ის გამოწვევა, რა გამოწვევის წინაშეც დღეს თანამედროვე ევროპა. სხვაგვარად, რა თქმა უნდა, ვერ მოხდება სწორი ანალიზი, თუ ყველაფერი ასე რაღაც სხვა ფაქტორებს გადაბრალდება და არ მოხდება სწორად იმ ფაქტორებზე აქცენტების გაკეთება. რა თქმა უნდა, ეს საერთო ევროპული ინტერესსაც დააზიანებს და ეროვნულ დონეზე დააზიანებს იმ ქვეყნების ინტერესებს. ნახოთ, როგორ განვითარდება მოვლენები, მნიშვნელოვანი იქნება, რა თქმა უნდა, ის პროცესი, რაც არის კომისიის ჩამოყალიბება. კი, ნივათ აქამდე აუცილებლად კომისიის ჩამოყალიბებასაც მივლოთ, მაგრამ მაინც მინდა კითხოთ, ასე ცალკეულ ქვეყნებში შეცვლილი განწყობა როგორ აისახება საერთო ევროპულ პოლიტიკაზე, რომელიც აქამდე იყო? თუნდაც კონკრეტულ საკითხებს შეეხება, იგივე უკრაინის ომთან დაკავშირებით, იგივე ევროკავშირის გაფართოებასთან დაკავშირებით, იგივე მიგრაციის საკითხზე, რომელზედაც ультрамემარჯვენეები საკმაოდ ასე ვთქვათ, ყეთრკა აქცენტი ეს აკეთებენ. კი, მე ვფიქრობ, რომ ეს შედეგები, დღევანდელი შედეგები არის სერიოზული განაცხადი და სერიოზული ტენდენცია, მიუხედავად იმისა, რომ ევროპის სახალხო პარტია, თქვათ, ის პარტიები ისევ რჩებიან, თქვათ, უმრავლესობაში, ხო, რაც იყვნენ ასე ძირითადი მიმართულებები. თუ ამას ყურადღება არ მიექცევა და თუ არ მოხდება იმ საკითხებზე უფრო მეტი ყურადღების გამახვილება, რა საკითხების გამო ხდება სწორედ ამ პოლიტიკური ძალების წინ წამოწევა ევროპაში, რა
თქმა უნდა, ეს სულ სხვა შედეგებამდე შეიძლება მივიდეს უკვე შემდგომ არჩევნებზე ან ეროვნულ დონეზე გამართულ არჩევნებზე. ხა სულ ცოტა ხანში მაგალითად ავსტრიაში არის ხო დაგეგმილი არჩევნები და ეს ევროპარლამენტის არჩევნები იყო ძალიან ესეთ კი სერიოზული მინიშნება თუ რა შეიძლება მოხდეს ხვალ ავსტრიაში ეროვნულ დონეზე გამართულ არჩევნებში, როდესაც დღეს ვხედავთ, რომ ხმების 25% ფაქტიურად აიღო მემარჯვენე ულტრამემარჯვენე ძალებმა. ამ საკითხების უგულვებელ ყოფა დააზიანებს მხოლოდ და მხოლოდ საერთო ევროპული ინტერესებს, თუ არ მოხდება სერიოზულად ყურადღების გამახვილება, თუნდაც უკრაინის ომთან დაკავშირებულ საკითხებზე როგორ მიმდინარეობს თქვათ აზრის ფორმირება სწორედ ამ ძალების მიერ, მიგრაციის საკითხებზე როგორ მიმდინარეობს აზრის ფორმირება ამ საკითხებთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, არის ესე თქვათ ლამაზი ევროპული ინტერესები, რომელიც ჟღერდება ხოლმე, მაგრამ ამის უკან დგას ძალიან სერიოზული გამოწვევები, რომელიც არ შეიძლება რომ დარჩეს უყურადღებოდ და რომელსაც აუცილებლად უნდა მიექცეს ყურადღება. ეხლა რამდენად მოახდენს გავლენას, ეხლა რთული სათქმელია, იმიტომ რომ ეს და ანუ პოლიტიკის ცვლილებაზე ან თვითონ აღმასრულებელი ევროკავშირის აღმასრულებელი ხელისუფლების პოლიტიკის ფორმირებაზე ხარ რთული სათქმელია, იმიტომ რომ აი კომისიაზე რომ მივალთ შეგვიძლია იქვის აუცილებლად. აი გადავიდეთ კომისიაზე. ჩვენ შეგვიძლია ხა ვთქვათ მაგალითად ურსულა ფონ დერ ლაიენს, მას აქვს განცდა რომ მეორე ვადით უკვე მოცემულ სიტუაციაში შეძლებს იგივე თანამდებობის დაკავებას, ასევე კომისრებთან დაკავშირებით როგორია პროგნოზები, აქ როგორ ხდება ძალთა გადანაწილება ევროპარლამენტის მხრიდან, ან შეცვლილი ევროკომისია როგორ მოახდენს გავლენას არსებულ პოლიტიკაზე, არის ასეთი ვარაუდები? ურსულა ფონ დერ ლაიენის კანდიდატურა ვრცელდება, ძალიან ხშირად იყო ამაზე საუბარი, რომ ის სავარაუდოდ მეორე ვადით დაიკავებს ამ პოზიციას. შეიძლება ითქვას, რომ გერმანიაში საკმაოდ დიდი წარმატება მოიპოვა მისმა პოლიტიკურმა ოჯახმა და შესაძლოა, რომ ვიფიქროთ, რომ მას ექნება, ასე ვთქვათ, ეს მხარდაჭერა. თუმცა მნიშვნელოვანი არის ის, რომ არიან სხვა მსურველებიც და რა თქმა უნდა და ეს გახდება პოლიტიკური ვაჭრობის საგანი და ეს არის ძალიან საინტერესო პროცესი, რომელი ქვეყანა რომელი პოლიტიკური ძალის ევროკომისარს დაასახელებს და ვინ იქნებიან ის სახეები, რომლების გარშემოც უნდა ჩამოყალიბდეს ახალი ევროკომისია. ასევე რომელ ქვეყანას რა ინტერესი ექნება, რომელი სფერო იქნება პრიორიტეტი, იქნება ეს ვისთვის არის მნიშვნელოვანი გაფართოება, საგარეო პოლიტიკა ან საშინაო საქმე ან იუსტიციასთან დაკავშირებული საკითხები. ეს ძალიან მნიშვნელოვანი პორტფელებია, რომელიც უნდა განაწილდეს ახლა. რა თქმა უნდა, ყველა ქვეყანას თავისი ინტერესი აქვს ამ პროცესში და რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი არის ასევე პიროვნებები, რა ვინ დასახელდებიან კომისრების კანდიდატებად და საინტერესოა, როგორ ჩამოყალიბდება ევროკომისია და იქნება თუ არა, თქვათ, ჩვენთან დაკავშირებულ საკითხებზე ეს რაიმე სხვაც ცვლილების შემომტანი ჩვენს ურთიერთობებში ევროკავშირთან. რა თქმა უნდა, ხა ჩვენთვის ორი მთავარი პორტფელია მნიშვნელოვანი, ეს არის საგარეო საკითხებში ევროკომისარი და გაფართოების საკითხებში ევროკომისარი, რომელი ქვეყნები ჩაუდგებიან სათავეში ამ ორ მიმართულებას და რა იქნება ასე თქვათ მათი მთავარი დღის წესრიგი და როგორ წარდგებიან ისინი უკვე რა პროგრამით წარდგებიან ევროპარლამენტის წინაშე და შემდგომი 4 წლის განმავლობაში რა იქნება პრიორიტეტები. თუმცა ნაკლებად მოსალოდნელია დღევანდელი გადასახედიდან, რომ გაფართოების პოლიტიკასთან დაკავშირებით რაიმე რადიკალურად შეიცვალოს და რადიკალური ცვლილებები იყოს ამ მიმართულებით, თუმცა თავად პროცესი როგორ წარიმართება, რა თქმა უნდა, ეს დამოკიდებული იქნება უკვე შემდგომ ევროკომისიის შემადგენლობაზე. ჩემი შემდეგი კითხვა სწორედ საქართველოს ეხება, ანუ ამ საერთო ევროპო პოლიტიკაში ცხადია საქართველოსთან დამოკიდებულებაც იგულისხმება, თუნდაც ეროვნულ დონეზე ჩატარებული არჩევნებიდან შედეგებიდან გამომდინარე და ასევე საბოლოოდ ევროპარლამენტის ფორმირება იგივე ევროკომისიის დაკომპლექტებიდან გამომდინარე. თქვენი ოპონენტები ასე ფიქრობენ, რომ თქვენ ესე თქვენი იმედები და მოლოდინები არ გამართლდა ამ არჩევნებით, იმიტომ რომ იპიპი მოვიდა უმრავლესობაში. მოდით ამაზეც ვისაუბროთ თქვენი ოპონენტების ამ შეფასებაზე, მაგრამ ესეც რო გვერდით გადავდოთ, მაინც მე არ ვიცი მათ რა იციან ჩვენი მოლოდინების შესახებ და რატომ აკეთებენ ამ განცხადებას. ანუ ისინი ამტკიცებენ, რომ თქვენ ქონდათ მოლოდინები
ცნობინი, რომ ეს კონსერვატიული ძალები და ультрамემარჯვენები უფრო დიდი რაოდენობით მოვიდნენ პარლამენტში და მაგალითად IPP-ს არ ეკნებოდა უმრავლესობა. არ ვიცი, სადმე თუ გამოთქვით ესეთი ვარაუდი, მაგრამ ისინი ფიქრობენ, თქვენ ამას ელოდით. არ ვიცი, არ გვითხავს ასეთ რაღაც. კი ბატონო. ხო, ასეთი რაღაც არ თქმოლა, რა თქმა უნდა, თუმცა კიდევ ერთხელ ეს არის ის რეალობა, რომელი რეალობაც არსებობს ევროპაში, ხო? ევროპის სახალხო პარტია ძალიან ძლიერი პარტია და ამის ილუზია, რომ ევროპის სახალხო პარტია ხა უცებ ერთ არჩევნებში უმცირესობაში გადავიდო და არავის არ ქონია. თუმცა კიდევ ერთხელ იმ ტენდენციების უგულვებელ ყოფა, რაც დღევანდელ გუშინდელმა არჩევნებმა აჩვენა, არის შეუძლებელი და არ შეიძლება ვისაუბროთ მხოლოდ სამხრივად, რომ ევროპის სახალხო პარტია დარჩა უმრავლესობაში და დანარჩენი ყველაფერი უგულვებელყოთ, რაც ხდება ევროპულ სცენაზე და თქვათ, რომ ამას არ ექნება რაიმე გავლენა ევროპის პოლიტიკაზე. ეხლა საქართველოს რაც შეეხება, საქართველოს, რა თქმა უნდა, ჩვენთვის პირველ რიგში საქართველოს საკითხი არის მნიშვნელოვანი. ეხლა ევროპარლამენტის როლი ჩვენ ვიცით ამ პროცესში რაც არის, ძირითადად ევროპარლამენტი პოლიტიკური გზავნილებისთვის გამოიყენება ხოლმე და ძალიან ხშირად ვიხილეთ ჩვენ საქართველოსთან მიმართებაში პოლიტიკურ ინსტრუმენტად ამ ინსტიტუტის გამოყენება. ამ ეს ვარაუდი გაქვთ რა მომავალში? არსებული კონფიგურაციით, ანუ იგივე ის უსამართლო რეზოლუციები, რომელიც არაერთხელ მოგვისმენია საქართველოსთან დაკავშირებით. ხო, რთულია რამე ვთქვა დღეს საქართველოსთან ევროპარლამენტის დამოკიდებულება როგორ ჩამოყალიბდება. რა თქმა უნდა, მნიშვნელობა ექნება იმ ადამიანებს, რომლებიც ჩაუდგებიან სხვადასხვა თანამდებობებს, ვინ იქნება საგარეო საქმეთა კომიტეტის მაგალითად თავმჯდომარე, რა პოლიტიკური ძალები დაიკავებენ სხვადასხვა თანამდებობებს. რა თქმა უნდა, ამას ექნება მნიშვნელობა და რა იქნება, რა ძალები იდგებიან, ასე ვთქვათ, მათ უკან და რა ინტერესები იქნება მათ უკან. ამას აქვს მნიშვნელობა. თუმცა აღმასრულებელ დონეზე საქართველოსთან ურთიერთობების კუთხით ჩვენთვის მთავარი არის როგორ წარიმართება ევროკავშირის გაფართოების პროცესი და რა იქნება ამ პროცესში მთავარი წამყვანი ძალა, პოლიტიკური სპეკულაციები, ამ პროცესის ინსტრუმენტალიზება და რაღაცნაირად პოლიტიკური ბრძოლის ინსტრუმენტად გამოყენება თუ ნამდვილად შედეგებზე დაყრდნობით, შედეგების საფუძველზე იმ ქვეყნების წინსვლა, რომლებიც ჩართული არიან ევროკავშირის გაფართოების პოლიტიკაში. ხა, არც ეს ახალი არ არის, როდესაც ხდება ევროკავშირის გაფართოების პოლიტიკის გარკვეულად პოლიტიკურ ინსტრუმენტად გამოყენება, ეს არ არის ახალი რამ მომხდარა სხვა შემთხვევებშიც, თუმცა ამ პროცესის წარმატება დღეს ძალიან ცხადად ჩანს, რომ უნდა იყოს ევროკავშირის ინტერესებში. მით უმეტეს, როდესაც ჩვენ საუბრობთ იმ შედეგებზე, რა შედეგებიც აჩვენა სწორედ აი ამ არჩევნებმა. ანუ სერიოზული მიდგომაა საჭირო ევროკავშირის გაფართოებასთან, თუ კი ეს არის ევროკავშირის დღის წესრიგში, თუ კი ევროკავშირს აქვს სურვილი კვლავ, რომ ითამაშოს გეოპოლიტიკურად მნიშვნელოვანი როლი თანამედროვე მსოფლიოში და გაუმკლავდეს იმ გამოწვევებს, რომელიც დღეს არის ევროპის წინაშე, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი იქნება და ერთგვარად გადამწყვეტი იქნება, როგორ წარიმართება სწორედ გაფართოების პოლიტიკა და რა განწყობები შეიქმნება სწორედ ჩვენს რეგიონში. აი, ბოლოსკენ მინდა ერთი კითხვა დაგისვათ, ვიდრე ჩვენ ევროპარლამენტის არჩევნების შედეგებს, მათ შორის საფრანგეთის შედეგებსაც გავიგებდით, მანამდე მოვისმინეთ საფრანგეთ ბაიდენისა და მაკრონის ერთობლივი განცხადება საქართველოსთან დაკავშირებით, რომ მათ მოუწოდეს საქართველოს ხელისუფლება გაიზიარონ, ესე ვთქვათ, საზოგადოების მოწოდება და დაუბრუნდეს საქართველოს ევროატლანტიკურ გზას. ჩვენ ამ სხვადასხვა განცხადებები მოვისმენთ ამას დაკავშირებით. თქვენი პირადად თქვენი პასუხი რა იქნება ამ განცხადებაზე? ხო, საქართველოს არსად არ გადაუხვევია, რომ გზაზე იყოს დასაბრუნებელი. საქართველოს ყავს ხელისუფლება, რომელიც არჩეულია ქართველი ხალხის უმრავლესობის, ქართველი ხალხის ამომრჩევლის უმრავლესობის მიერ და საქართველოს ყავს ხელისუფლება, რომლისთვისაც მთავარი არის ის საჭიროებები, რაც აქვს საქართველოს, ქართველ ხალხს იმისათვის, რომ ამ ქვეყანაში პოლიტიკური პროცესი იყოს სტაბილური, დემოკრატიულ განვითარებას საფრთხე არ შეექმნას და გააკეთოს ყველაფერი იმისათვის, რომ ქვეყანაში იყოს სტაბილურობა, ქვეყანაში იყოს მშვიდობა და ამ ქვეყანაში იყოს ეკონომიკური განვითარების შესაძლებლობები. ეს არის ამ ხელისუფლების მთავარი
მთავარი მიზნები და სწორედ ამას ემსახურება ნებისმიერი ნაბიჯი, რომელ ნაბიჯსაც ეს ხელისუფლება დგამს. შესაბამისად, არაფერი არ აქვს ამ ხელისუფლებას სადღაც დასაბრუნებელი. ჩვენ გვაქვს, ჩვენ ვიაროთ წინ და წინ უნდა ვიაროთ ამ ქვეყნის განვითარებისთვის, იმისათვის, რომ ევროკავშირში გაწევრიანება იყოს რეალური შესაძლებლობა და ჩვენ ეს ნამდვილად მოვახერხოთ. აქედან გამომდინარე, ძირითადად ეს კრიტიკა, ჩვენ ვიცით საიდანაც დაიწყო და საიდანაც მოდის, სწორედ ამაშია საქმე, რომ ორნაირად ხდება გამჭვირვალობის ინტერპრეტაცია. ერთი, საქართველოს შემთხვევაში რატომღაც აღმოჩნდა ეს საკითხი დემოკრატიისთვის ძილის გამომთხრელი, მაშინ როდესაც ეს არის ზუსტად ის ინსტრუმენტი, რომლითაც ჩვენი ევროპელი კოლეგები ცდილობენ დემოკრატიის დაცვას ევროკავშირში. აქედან გამომდინარე, მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ გქონდეს ერთნაირი ხედვები იმ საკითხებთან დაკავშირებით, რომელიც ერთნაირად მნიშვნელოვანია როგორც ევროპული, ასევე ქართული საზოგადოებისთვის. დიდი მადლობა, მაკა ბოჭორიშვილი პასუხობდა ჩვენს კითხვებს.